Ucrainis generalurma prokurorma Yuri Lutsenkom, umaglesi radas deputati Nadežda Savčenko teraktis momzadebaši daadanašaula da mistvis sadeputato imunitetis moksna moithova. Generaluri prokuroris ganzhadebit Savčenko teraktis moçqobas parlamentshi gegmavda. Გამოძიება აქვს უთხოვარი მტკიცებულებები, რომ ნადეჟდა სავჩენკო, უკრაინის სახალხო დეპუტატი, პირადად გეგმავდა ტერაქტს, პირადად ახდენდა შემსრულებელთა გადაბირებას, პირადად იძლეოდა განკარგულებებს, თუ როგორ გადეხორციელებინა ტერორისტული აქტი. აი აქ, ამ დარბაზში. ის გეგმავდა საბრძოლო ყუმბარების გამოყენებას, ნაღმწყრცნებით შენობის ჭერის ჩამონგრევას და გადარჩენილების ავტომატებით ჩახოცვას. Თავად სავჩენკომ განაცხადა, რომ პროკურატურა მის დაშინებას ცდილობს, მაგრამ ეს არ გამოუვა, რადგან სავჩენკოსავე სიტყვებით ის სხვა ჯიშისაა.